ნაციონალური მოძრაობა ამბობს, რომ ხალხი ჭკვიანია და ხალხი ხვდება ხელისუფლების პროპაგანდას. თქვენ ხალხთან დაკავშირებით სულ ამბობთ, რომ თქვენ ენდობით ქართულ ხალხს და თქვენი პარტიის ლიდერებისგან ასევე მომისმენია, როცა არჩევნებზე მის თქვენს პერსპექტივაზე საუბარი მიდის, რომ ენდობით ქართულ ხალხს და შესაბამისად გაქვთ ნდობა, რომ მარტოც დამოუკიდებლადაც თქვენ მიიღებთ სასურველ შედეგს. ასევე მომისმენია, რომ თქვენ არ ენდობით მაგალითად კვლევებს, რომელსაც ატარებენ პარტიები. მე მაინტერესებს, რა გიქმნით ხოლმე სიმშვიდის განცდას თუ საფუძველს, რის გამოც არ ცვლით საკუთარ პოზიციას კონფიგურაციებში მონაწილეობის თუ შესვლის შესახებ. მადლობა მოწვევისთვის. ესეთ კითხვა, რამოდენიმე ასპექტი გვაძლევს მაქსიმ შვიდის საშუალებას. კვლევები რო სანდო არ არის, ესე რიცხობრივად ეგ სტატისტიკური მონაცემია, ვერ მანახებთ ვერცერთ კვლევას, რომელიც დამთხეულა არჩევნების შედეგებს. და ტენდენციაა ზოგადად, რომ პარტიები კვლევებს იკეთებენ წინა საარჩევნოდ არა იმისთვის, რომ რაღაცა მართლა გაზომონ რამდენი აქვს რეიტინგი, არამედ გამოიყენონ პიარისთვის. ასე ვთქვათ, აი ესეთ თევზია, რომელიც მოწინააღმდეგის დანახვაზე იბერება, რომ დიდი გამოჩდეს და შემდეგ ამით გადარჩეს თუ რაღაც ხო. აი რაღაც მასეთ სტრატეგიას გავსხოვენ პარტიების ზოგადად კვლევები, ეგ ერთი. რა შეეხება იმას სამორჩელს ვენდობით და რა გვაძლევს ამ ნდობის განწყობას, ერთი მხრივ რწმენა იმისა, რომ ზოგადად ხალხი სულელი არ არის, გასაგებია რაღაცა შეიძლება განთლების სისტემის გამო რაღაცები კარგად არ ესმოდეთ, ეროვნული ბანკი რამდენად მაგალითად მავნებელია და როგორ ყოლებს თელ მოსახლეობას, არ ესმოდეთ რაღაც სამართლებრივი საკითხები და ეგონოთ, რომ აი რაღაც ვეტინგით თუ ესე როგორც რძეს მოხდით კაფს რაღაც რამდენიმე მოსამართლეს მოვაშოროთ სისტემიდან, მე უცებ გალამაზდება ჩვენი მართლმსაჯულების სისტემა. მაგრამ მე მგონი, რომ მინიმუმ იმ დონეზე ხვდებიან სწორს და არასწორს, რომ აი ორ პოლიტიკოს რომ მოუსმენენ, ერთი რომ სადღირდელოს და წყალს ლაპარაკობს და მეორე რომ რეალობას ლაპარაკობს, აი მაგის გარჩევის საშუალება 10-დან 1 ადამიანს მაგის რწმენა გვაქვს, რომ აქვს. და აქედან გამომდინარეობს ჩვენი რწმენა და ასევე ამაში ძალიან გვეხმარებიან ჩვენი კოლეგები, ძალიან გვეხმარებიან ჩვენი კოლეგა ოპოზიციონერები, რომლებიც ჯიუტად უარს ამბობენ რაღაც თემატურ კამათებზე, დებატებზე, თავენტ შეხედულებების პრესში გატარებაზე, სხვების შეხედულებებს დაწუნებაზე თუ ასე შემდეგ. შესაბამისად, რაც უფრო მეტად გამოჩდებით და რაც უფრო მეტად ეს კონტრასტი გამოჩდება, რომ აქეთ ვართ ხალხი, რომლებსაც მიხვდეთ იმისა, რომ ბევრ ჩვენ შეხედულებაზე ბევრჯერ ძალიან მოხვედრია და გასაგებია, რომ რასაც იტყვი, ვიღაცა იქნება ყოველთვის, რისაც არ მოეწონება, ხო? მაგიტოც არიან ხოლმე ჩუმად ჩვენი კოლეგები. უჩვენიათ, რომ სტრატეგიული სიმშვიდე შეინარჩუნონ, არაფერი არ თქვან და ყველას თავი მოაწონონ. ამის ნაცვლად ჩვენ მართლა რასაც ფიქრობთ, 19 წელია იმას ვლაპარაკობთ. აი რაზე შეგეკნათ ესეთი შთაბეჭდილება, სტრატეგიული სიჩუმე, რა დროს იყენებენ ხოლმე? რა თემაზე? კონკრეტულ თემაზე, ნებისმიერ კონკრეტულ თემაზე თქვენ შეგიძლიათ აიღოთ, არ ვიცი, ქართველი პოლიტიკოსების 90% და რამე რო ხდება, ისინი ან პოზიციას არ გამოთქვავენ, ან რაღაცას თუ ამბობენ, ეს როგორ უნდა განხორციელდეს, იმას არ აყოლებენ. მაგალითად, ხშირად ვიძახ ხოლმე ამას, არ მინდა ეწყინოს, მაგრამ აი ბატონი მელი არის ძალიან მაგარი მაგალითი ამის. მე ბატონი მელიას შეხედულება არც ერთ ყოფით საკითხზე არ ვიცი. ანუ ესეთი პოზიცია რაღაცეებზე მას ურჩევნია ხოლმე. აი არა, ერთი მახსენდება. ეს მე ვფიქრობ, რომ ზოგადი პრობლემაა, მე ამაში გეთანხმებით, რომ ნამდვილად ზოგადი პრობლემაა. შინაარსიანი მსჯელობა შეიძლება არ არის, მაგრამ იცით რა, ამას აქვს თავისი შეიძლება ობიექტური ახსნებიც, იმიტომ რომ სულ სხვა პროცესი მიდის ახლა, ან ხელისუფლება სულ სხვა პროცესი როგორ მიდის? ანუ სულ როგორ მიდის სულ სხვა პროცესი? 12 წელია სულ სხვა პროცესი როგორ მიდის? როგორ ვერ ვიპოვეთ ფანჯარა, როდესაც შეგვიძლია, რომ ხელისუფლება რაც არის დავივიწყოთ, ცოტა ხნით გვერდზე გადავდოთ, მეტი უარესი რაღა უნდა გააკეთონ ქართულმა უცნებამ, აგერ კანონ შემოიტანეს და ქართულ ხალხს უთხრეს, რომ ევროპა არ არის ჩვენი მომავალიო, ამაზე უარესი რა უნდა გააკეთონ, ხო შეგვიძლია ცოტა ხნით გადავდოთ ქართულ უცნებამ და ერთმანეთში გავარკვიოთ, მათ შორის ხალხს დავანახოთ, რითი ვართ ქართულ უცნებაზე უკეთესები. ჩვენ კი გჯერა რომ ვართ ყველა, მაგრამ ხო უნდა დავარწმუნოთ ის ხალხს, მათ შორის ჩვენი ოპოზიციის გამარჯვების აუცილებელი ნაწილი როგორ არ არის ქართული ოცნების ამორჩეველს დაელაპარაკო და მათ დაანახო კონტრასტი შენსა და ქართული ოცნებას შორის. გასაგებია, რომ ქართული ოცნებას თავის ამორჩეველი ყავს, თუ ის არ ჩამოაკლდება, სულ იქნება უმრავლესობაში, ხო? და აი ამ პროცესს რო ვერ ხედავ და რო ხედავ, რომ თქვათ მარტო ჩვენ ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში გამოგდით თქვენ, ვისაუბროთ, ხებთ
ჩვენ უყურე როგორ არის გამოგდის ადამიანს იქიდან გამომდინარე რა რესურსი გაქვს მაგალითად ჩვენ ტელევიზიით ყოველ დილით ადამიანებთან ჩათვალეთ რომ 200-300 კაციანი აქცია გვაქვს კითხვა პასუხი ჩართვებით აქეთ თუ იქეთ თუ ეთერებში ვცდილობთ განსხვავება ვაჩვენოთ ჩვენსა და სხვა პოლიტიკოსებს შორის ნუ ახლა იდეალურები შეიძლება არ ვართ უკეთეს ყოველთვის შეიძლება ჯობზე ჯობნი არ დაილება მაგრამ მე მგონი რომ ეგ კონტრასტი ჯდება და სწორედ ეს კონტრასტი თქვენ კითხვას რომ დაუბრუნდე მაძლევს იმის თქმის საშუალებას რომ ჩვენ ამ არჩევნებზე შთამბეჭდავ შედეგს დავდებთ შეუძლებელია რომ ადამიანები ხედავდნენ ჩვენ პოლიტიკოსებს და სხვა პოლიტიკოსებს თუნდაც ოპოზიციაში და ვერ ხედავდნენ ვინ უბრალოდ სადგრძელებს ლაპარაკობს და ვინ უბრალოდ ერთი კითხვა მაქვს აი თქვენი პარტია მართლაც არის გამორჩეული ამომრჩევლებთან კომუნიკაციის ხარისხით ეს იქნება სოციალური ქსელი თუ სხვა პლატფორმები უფრო სოციალურ ქსელში ხშირად თუნდაც ლაივებით თუნდაც აი YouTube არხსაც კარგად იყენებთ და შეიძლება ქუჩაში ადამიანები რომ გააჩერო 10-დან 1 მართლაც ამით გამოგარჩევთ გირს მაგრამ თქვენ ესაუბრებით თქვენს კოლეგებს აი უმეტესად თქვენ კოლეგებთან არათუ ამ ტიპით რაღაც გამოწვევით ხართ დაკავებული რომ ისინი გამოიწვიოთ ამ თემებზე სასაუბროთ არამედ მათი კრიტიკით და ეს კონტრპროდუქტიული ხომ არ არის თქვენს ურთიერთობაში იცით თქვენ ხედავთ მარტო ზედაპირს აი როდესაც თქვენთან ეთერში მოვდივარ ან სხვა ეთერში ვარ თქვენ გამოდის რომ ხედავთ ჩვენ მათთან ურთიერთობის მხოლოდ ზედაპირს და ბოლო სტადიას სიღრმეებში გვაჩვენეთ რა. სიღრმეებში არის ის, რომ თითქმის ყველა პარტია, რომელსაც ჩვენ ხშირად ვაკრიტიკებთ ხოლმე, ყველა პარტიასთან ჩვენ მქონდა არაერთი მცდელობა ამ ბოლო 3 წლის მანძილზე, მას მეერაც გირჩი იმ კონფიგურაციით არის, რითც არის, გახსოვთ ჩვენ რაღაცა კარტეხილები გადავიარეთ თავის დროზე, ჩვენ აბსოლუტურად ყველასთან ვერ დამისახელებთ პოლიტიკოს, მათ შორის შეიძლება ძალიან ძრო არ მოგწონდეთ ის პოლიტიკოსსაც. რომლებთანაც ჩვენ გვქონდა მცდელობა რომ მოდი რამე გავაკეთოთ. რამე გავაკეთოთ ნიშნავს რომ ან რაღაცა ერთად რამე მოვიფიქროთ და ეს პროცესად ვაქციოთ, ან ერთმანეთს ვედებატოთ, ან ჩემი იდეა განვიხილოთ, ან შენი იდეა განვიხილოთ. ხო მას მეერაც უბრალოდ იქნება რაღაც ყრუკედელი გამოდის ხოლმე ან რაღაცა კვირდებიან რომ აი რა მოდი ხო რაღაც ორ თვეში შეგეხმიანებს, სამ თვეში შეგეხმიანებს და მე ადამიანები უბრალოდ ქრებიან. მე მეტი აღარაფერი მრჩება გარდა იმისა, რომ თქვენ ეთერში ამაზე ხმამაღლა ვილაპარაკოთ. აი ისე რომ აი მაგალითად ამნისტიასთან დაკავშირებით ხომ ქონდათ თქვენ პოლიტიკურ ჯგუფს? და მშვენიერი იყო. და გამოდგა. კი, გამოდგა. გამოვიდა. გამოდგა. ერთი ძალიან კარგი. რამგანაპირობა თქვენი აზრით? რაც თქვენი ინტერესია თქვენ ესე იგი ამნისტიასთან დაკავშირებით ისაუბრეთ, არასაჯაროდ, მაგრამ ერთმანეთს ესაუბრეთ, გამოვიდა. ანუ სხვა თემებზეც ხომ შეიძლებოდა რაღაც და გონიათ რომ არ მიცდია? აი მაგალითად თუნდაც კარტით გათვალისწინებულ პირობებზე თუ რეფორმებზე სწადეთ და არ გამოდის? კარტიაზე უყურეთ რა ხდება. ამნისტია კარგი მაგალითი იყო ნამდვილად და იქ მთავარი გადამწყვეტი ალბათ ითამაშა იმან რომ მაგალითად ყველაზე დიდ ოპოზიციურ პარტიას ჰქონდა ამაში პირდაპირ დაინტერესებაც მიხეილ სააკაშვილის სახით. და შეუძლებელი იქნებოდა მაგალითად მიხეილ სააკაშვილისთვის გეთქვა რომ აი თქვენი პარტიას დაველაპარაკე ამნისტიაზე და იქიდან არავინ არ დამელაპარაკა. ხო წარმოიდგინეთ რა მოხდებოდა მის პარტიაში. ასე რომ ალბათ რაღაცა სხვა პროცესები იყო რამაც გამოიწვია ამ იდეის ესე წარმატებულად რაღაცა გავრცელება ოპოზიციაში და შემდეგ გამოიწვია ის რომ ამ იდეამ მერე ქართულ ოცნებას რაღაცნაირად შეუქმნა საჭიროება რომ თვითონ ეპასხა ამნისტიაზე. აი ნახეთ რაღაც გამოდის როცა ინტერესები ემთხვევა. ყველა რაღაც თავის ინტერესს ხედავს. რა თქმა უნდა. სხვა საკითხებში არ გამოგივიდათ ასე? უყურეთ მაგალითად აი მუდმივად ეს იმიტომ ეს კითხვა იმიტომ მაქვს რომ სულ აკრიტიკებთ მათ რომ არ გვესაუბრებიან რაღაცნაირად არ თუნდაც დისკუსია საჯაროდ არ არის არ იყოს საჯაროდ დისკუსია ისაუბრეთ ისე ხოდა უყურეთ ისე რომ არ გამოგივიდა მათ შორის არც მათ რა აინტერესებთ იმ თემებზე მაგიტო საუბრობთ ამაზე საჯაროდ მე მაგალითად ვზადოა რომ ნებისმიერი ანუ დისკუსია ხო არ არის აი გირჩის იდეებზე დავრჩეთ და ვილაპარაკოთ მაგრამ ეგ ხო არავის არ უთქვია გასაგებია რომ ყოველს თავის დაინტერესება აქვს, ყოველს თავის გეგმა აქვს, როგორ უნდა შეცვალოს საქართველოს უკეთესობისკენ და მე მზად ვარ რომ მათსავე გეგმებზე ცვლილაპარაკო. ისევე როგორც თუ ეს რაღაცა ორმხრივი ამბავია, ჩემი იდეაზე ცვლილაპარაკოთ, შენი იდეაზე ცვლილაპარაკოთ, პრობლემა არ არის ამაში, მაგრამ უმეტესობის პრობლემა ის არის პარტიების რომ ჯერ თვითონ არ არიან ჩამოყალიბებული რა უნდათ და შესაბამისად რაზე უნდა გედებატონ, მაქსიმუმ შენ იდეაზე, ხო და ნუ ამაში არ მოყვებიან, მე ჩვენ გვიწევს გამოსვლა თქვა რომ აი რაც უნდა მოიქეცეთ, მაგრამ კარტია ახსენეთ. კარტიაზე რაღაცნაირად თვითონ სწორი კრიტიკაა, ხო აი ამნისტიაზე თუ ელაპარაკეთ. ამნისტიაზე ხო ელაპარაკეთ თქვენ კოლეგებს, ამნისტია კარტიაზე რატო არ დაელაპარაკეთ? იგივე რატო შეიძლება გამოსულიყო? ნამდვილად შეიძლება გამოსულიყო, რომ არა იმ პროც აი
Процесс хоесе миди одар раатса. Чуенган мои тхоес президент ма абат схрапункте распикроп. Чуенга укзаунет мера тексти гуана хес. Ам тексте шенишне бига укзаунет. А мере утсеп тауши дагуетса ултиматуми. Ро ай текст сабло тексти есару винц моцарс хас моцарс винцара из студия дамиене. Эсе дебата би аргамодис. Ам ситуация мак ситуация шитски. Чуен даужаки да откутрам цален карг да сат спесия. Чуене ли сати пирвел на бижия. Моди ам титул темазе гавиарот. Та е шелба коекцијат и на сачан кампанија дат. Тамас тамажери блоба шемојтана. Ехла аксос уинмес из картија. Аксос си крајце ра. Ехла магалта. Ес аксам прам процес ес хинџи аксом. Ар мојдгинет. Ида дарарис ми да. Амор чевел ги гитхебаро. Шен картул стремис кен гасхол срас гакете. Та шен ану вигат политикури парти. Ам профро. Ай мехо карти Аз мога да се рехел. Ти тогаш си рагата е сар. Машуел ирголи утари. Гамо од зуери. Да, ми карти аз мак хел мога да се рехел. Чиј ни трат серија? Шелва гаса ге бико, шелва га уге. Карти аз хел мога да се рехел. Ану мзат копна с гамо од комстром. Реформе пчаа даребста. Масе им шелва бс хапарти е птаните. Тој мис мохте ба парламент. Банк чиј се скрој во контракт хел сат артик. Егништа сром мзат копна с гамо од комстром. Педам тропорт контракт. И надуват контракт. Педам тропорт. Моцера има за кое што обрвен ро модија и президент ва царат ги носи чиј царат ги носи. Таа мене конкретно президент ва оне царат ги носи. Тоа се ро. Ик залем зоги каблароли пункти церија. Ромозет чели верагат слабара ки маграм зоги залем конкретно ли церија. Ромозет есе аше ухеда од име тој на. Карди. Ајде бат апстром тави дава не бата хам карди. Еске и се умине да ги бронде тевзе би рогот си бере биано за го нахсене таа се стилоп со позиција сако тари тави царм. Чели суплеват. Тулат чели суплеват. Тквен Раст стилов. Тоа просто рад да габерувиш гареше диди харт да ше само мисат каупти меди бариери скадала хуисту. Тоа е схомари беребит. Чуем стилов растат лапаракот и сијот шигитат са гаретат. Та гонијаро е сари момгебиен стратегија гзелодијанат. Да мартлас ту нахват орет со ертицли шемдек чуем титкмис орет со зда ертц. Титкмис нуловани рейтинги конда. Джафарам цаве висас Умете се ватај го. Маш шемдек чиј турај ми рейтинг дауцерет нолидан. Тој ми верма на хебт партија со мене се асе утеп царе ладгила шејкна. Та е се рейтинг дада. Маграм тој албат сауг ете сод камо и ренет парламенти ресурси. Нандула. Парламенти залиан камо гадат. Нандула. Тунда цам рейтинг. Шајк зелва диани гегмаро да перспектива срам сакал. Тој кој нахлат парламент чиј чир дебат му ходрарам. Е се идеја би тоа е срагат зрда а чиј нот хом. Парламент чиј се сасловат харт туара а сод катм. Рогор ги трат. Меру раме колева чавато да ги трат, рам колева за дакна битуар мек тихо арикнева сериозу. Лисе Рогор цхва партија ви захиен ро, мани рагата рам колеви там амден рейтинги ма. Бролот, саба нахет, парламент чип ирвелат и гепт мојна цели оба са парламенту арчионепши, джапара скареше, ура джапара зи скареше, тукве нунда гамо садо цакотари рейтинги цда тавиц. Ану риски ја, ес хом? Ки, не арис риски, латма унда. Да ми дихар там рискс. Нам дилат ми дихар там. Сорад уикцевит, тарц мене сакато смо кала кепшро ати ерти адамин, да и нахос им контраст ромел царсевус чуен садес па партија пшорис. Тан телиц ин джерхо чатвртрок кампанија ардац гвлац ина сарчена. Картули одсневаро, шетсневаро тауисти чвеули рад рашит комфортулат грзнобс тауис кампанија цармос зизгис шишис. Ај глоби, глобалур емис партија, сака што либрунде бада асчендек. А каде нас ту сапасхо зизгиз да шишис кампанија вихилет, рашиц, албат картулетсне бас кочис кагоре багамова. Машин гамоваро гуекне бас. Ештвен тен тапирис бол зизгиз кампанија, да шуваше гирчис кампанија ромели сари ориентире бол гам дидребазе. Разет кој не терефи цара ертхел била паракија, да се самартлоше адамија не бисче мо паназе, ар чој тима самартлеве би ту напицаджуле би. Дрес арути се хвала рогор рейтинг го смартла. Мене зизгис кампанија арга, кога магам цота цинизмис кампанија ги гапти се. Ну е хан. Вигат се цуда дикцео, ше не таа да треба да чекат лет цота да ти на магам. Чуен модрав ти се ром не би смир ситуација што ромели ме чуени колега гадат кој ром арунда ам Нац котцу рагата ертвенети стапири спиравис кампанија што монтиле усмиреба, да мартла ертвенети таж дома да тунда залиен цхаре камати масац хопс електоралурат, чиен могу јазрус не би смир моменти тане мо тамашет маг тамаш. Ке бе тоа моглед ми да ја одстати цами го актарчени лемнисте јазеки, тоа кое мхари да ужирет мас тумца гактук маго пилеба масштабис шесахеб хом. Ке бе тоа. На коела опозиција ши пикропстром ес политикури мотиве бит мира булигадат сватилебат и не сарчено. Тоа кое рогор пикропт. Ака арис
მართლაც ხელისუფლების გადაწყვეტილება ჰუმანური მიზნით, თუ მან სწორედ ეს მუხლები და ეს ასე ვთქვათ დანაშაულთა ეს ჩამონათვალი გადაწყვიტა სწორედ პოლიტიკური მოტივით. ნამდვილად ვერავინ ვერ გამორიცხავს ამ ამნისტიაში პოლიტიკურ მდგენელს, ის რო ის წინასწარ არჩევნად კეთდება, ზუსტად არჩევნების წინ, ის რო ქართულოცნება ზოგადად ერთ-ერთ ბერკეტად მათ შორის ხმების მოსატანად იყენებს ხოლმე პატიმრებს და მათ ოჯახის წევრებს, ეს ზოგადად ცნობილი ფაქტია, ცნობილი კრებსებიდანაც კი შეგვიძლია ეს ამოვიკითხოთ ძალიან მარტივად. მაგრამ მე ამ პროცესს ესე ვუყურებ, რომ ამნისტია იმ რეალობაში, სადაც ჩვენ მურუსიძის სასამართლო გვაქვს, იმ რეალობაში, სადაც საბჭოთა კავშირის მიერ სასჯელები ჩვენთან სულ მკაცრდება, არასდროს არ ჰუმანურდება და არასდროს არ იკლებს, მე ჩემთვის ბევრად წონიანია იმ ხალხის გარეთ გამოშვება იქნება თუ მათი სასჯელის შემცირება, ვიდრე ის, რომ ქართულმა ოცნებამ ეს შეიძლება რაღაც სათავისად გამოიყენოს. ეს შეხედეთ, მათ ასე თუ ისე მაინც გამოიყენებდნენ ხმების მოსატანად. ან იმით, რომ პირდაპირ მივიდოდნენ სათითაოდ ეს ამნისტიის გარეშე და დაელაპარაკებოდნენ, მოგვიტანე 10 ხმა და რაღაცა უდოს შევახებ ან რაღაცა, ან ამ ფორმით, ხო, მე მირჩევნი ასეთ საჯარო ფორმით, როცა ქართულოცნებას მოუწევს არგუმენტებზე პასუხის გაცემა და რაღაცა დაკმაყოფილება პატიმრების ოჯახის წევრების მოლოდინებს.